პრიდონ სულაბერიძე უმცროსი, რომელსაც გავისაუბრებ. პრიდონ, საღამოში დუბისა. გამარჯობა, გამარჯობა. კახა, მივესალმები თქვენს მსმენელს. მადლობა რომ მოიცალე ჩვენთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი დღეა, დღეს იხსნება როგორც მეუკო მსმენელს უთხარი, პრიდონ სულაბერიძის სტუდია. მოდი უფრო ცოტა მოგვიყევი, რას გულისხმობს, რას ნიშნავს პრიდონის სტუდია, პირველია თუ არა და სად როგორ და რა უნდა ქნან მათვისაც დარწმუნებული ვარ, ინტერესი გაუჩნდებათ რომ ამ სტუდიაში მოხვდნენ და მიიღონ ის განათლება, რომელსაც წლებია თქვენ დიდი ოჯახი და თქვენი გვარი გადასცემთ ახალთაობებს. გაიხარეთ, ბერიკი, დიდი მადლობელი ვარ, რომ ეს შესაძლებლობა მომეწა, რომ ყველას კონდეს წუდომა აი ამ აკადემიის შესახებ. ჩვენ სტუდიის დონის სასწავლებელიც გვაქვს და აკადემია უშუალოდ. ჩვენი აკადემია ახლა რაც არის ნუცუბიძეზე, ეს იდეა ყოველთვის მქონდა, რომ მამაშენს მინდა რომ ქონდა თავისი სასწავლებელი, ქორეოგრაფიული სასწავლებელი, სადაც ბავშვები შეისწავლდნენ ამ ქართულ ცეკვას და ეზიარებოდნენ ამ ხელოვნებას. სა ეს პროექტი ახან ესე გამართლებულად არიმოდეს რომ თქვა და ამართლებს ეს პროექტი დღეს ახლა გზაში ვარ თან ესე გესაუბრებით ან ფოს მაჟორული სიტუაცია მოხდა ვარკეთოში ხსნით პრიდონ სულაბერიძის ეკვის აკადემიას ნაზი შამანაურის ქუჩაზე დღეს გვაქვს ესე თქვა გახსნის ცერემონიალი და ვფიქრობ რომ უკვე ჩაწერა იმდენად სწრაფად ხდება რომ გვექნება რაღაცა უკვე ანუ ლიმიტი ჩვენ ამას ვერ ვეღარ შევძლებთ რომ ბავშვები მივიღოთ რა და მოხარული ვარ რომ დაინტერესებულები არიან რომ შეისწავლონ ქართული ცეკვა ჩვენს კონკრეტ აკადემიაში. ფრიდონ, პრიდონ სახელი ქვია ამას და ეს უკვე ბევრს ნიშნავს და რაღაც უკვე ბრენდია, უკვე ხარისხია, ხო, უკვე რაღაც მაღალი თამასაა და თუმდაც ამიტომ უნდება ბევრს. ისედაც ზოგადად ქართული ცეკვის მიმართ ინტერესი დიდია საქართველოში და ყველა ოჯახში ბავშვი უნდა მიიყვანონ და ბევრი სტუდია, ეს კარგია, მაგრამ თუ ფრიდონის სახელს უკავშირდება რაღაც სხვა მომენტია. აი როგორ მოხდება, დიდი ფრიდონი თუ რაღაც ხანდახან მაინც შეძლებს რაღაცა შეხედოს, გააკონტროლოს და შე როგორ იქნება ჩართული და პედაგოგებს იმ პროცესზე გვითხარი, რომელიც კონკრეტულად აქ დღევანდელ გახსნა ფილიალში იქნება. პირველ რიგში მინდა აღნიშნო ის, რომ მამაჩემი ყოველთვის ჩართულია, ყოველთვის ინტერესდება როგორ მიმდინარეობს პროცესი ყველა ფილიალში. ჩვენ არ ვართ მხოლოდ ნუცუბიძეზე და მარკეტილში, ასევე გვაქვს მოსწავლე ახალგაზრდობის ახთან არსებული ქართული ცეკვის სტუდია, მამაჩემი სახელობის დაერქვა წინაწელს ცაბაძეზე. ასევე ვართ 31-ის საჯარო სკოლაში და თავისუფალ სკოლაში ბენდუკიძის სახელობის სკოლაში შეიძლება ესე ვთქვათ. მაგრამ აი ეს ორი უმთავრესი ფილიალი, რომელიც არის უკვე ოფიციალურად გახსნილი, ნუცუბიძეს და ვარკეთოში, პირველი მოსვლა მამაჩემის იყო ძალიან სასიხარულო დღეს ნახა რა ეს შენობა და თქვა რომ აქ ძალიან ბევრი ბავშვი მოვა და წარმატებებს გისურვებო. ესე იგი ეს იმედით ყოველთვის იყო მამაჩემი და ეხლაც არის. დღეს მიყვავს ჩვენ დიდი ფრიდონი ვაკეთილის ფილიალში გახსნაზე. ყველაფერი ძალიან ესეთი ფასო სტუმრიანობა გვექნება და ეს დღევანდელი დღე ქართული ქორეოგრაფიისთვის იქნება ძალიან საზეიმო, ესე ვთქვათ. ესე იგი წლის ბოლოს წინაწელს შემიძლია აღვნიშნო, რომ ფრიდონს ძალიან მოეწონა ღია გაკვეთილი. უნდა აღვნიშნოთ ის ფაქტის, რომ ფრიდონი, როდესაც სუხიშვილის ანსამბლის ცეკვავდა, პირველი გამომშვების სტუდია სუხიშვილის, აი სუხიშვილებთან არსებული რაც იყო, მას ჰქონდა ეს შესაძლებლობა, რომ თავისი პედაგოგიური მოღვაწეობა ამ ანსამბლთან, ხო, ამ ხელს შეხვდით ცეკვავდა მე ქორეოგრაფიას მოკიდა ხელი და ძალიან დიდი შრომა აქვს ჩადებული ამ საქმეში და დღემდე კიდე ისეთი მოყვარული არის ქართული ცეკვის, რომ შეუძლია თავისუფლად თამამად ისეთი შენიშვნები გითხრას, რომ აი ბავშვებმა როგორც კი მიიღეს ეს შენიშვნები, დაინახეს, მიცვივდნენ, ისე უხაროდათ, რომ აი ეს იყო ძალიან სასწაული რა ყველა მშობლისთვის და ბავშვისთვის და ღმერთმა კარგად ამყოფოს მამაჩემი, რომ ეს შესაძლებლობები კიდევ უფრო დაინახოს, იმიტომ რომ ჩვენ არ გავჩერდებით მომავალ წელს გეგმავთ, რომ დანის ერთ-ერთ ფილიალში აუზევოთ გავაკეროთ ერთი კარგი აკადემია და მე მგონი ამით დროებით გავაჩერებთ ჩვენ, იმიტომ შემდეგ შეიძლება გავიდეთ უკვე რეგიონალურშიც და ნახო
გამოსვლები ჯერჯერობით არის და უკან დახევას არ ვაპირებთ რა. ძალიან კარგია, იმიტომ რომ მართლა შესანიშნავი საშუალებაა, როგორც უბნებში, ასევე თუ რეგიონები ახსერე, ბევრს უნდა დარწმუნებული ვარ და ყველა შეიძლება ვერ ახერხებდეს თქვენამდე მოუდეს და თქვენ მიდიხართ მათთან ასე გამოდის. მე ყოველთვის მეკითხებიან ხოლმე ამდენამეს როგორ ასწრებ, ყველგანში როგორ დადიხარ, აი ფიზიკურად მართლა როგორ ვასწრებ, მე თვითონ არ ვიცი, მაგრამ ასისტენტები და ამხმარე პედაგოგები ხავს პროფესიონალები, რომლებიც უშუამდგომლებენ აი იმ პროგრამას, აპროგრამისას ჩვენ უნდა ვიხელმძღვანელოთ. ესე იგი აუცილებლად გაიცემა სერტიფიკატები, მაგრამ აი ის ასას თქვენ ძანეთ რა ფრიდონის სახელით და რაღაცა მე დიდი ხანი არ მინდოდა ამის გაკეთება, იმიტომ რომ არ მქონდა რაღაცა საბაზისო შესაძლებლობები, გამოსილება, რისკები, ხა ყველაფერი რისკებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი და ადრე თუ გვიან ამ აკადემიასაც ექნება თავისი კონკრეტული ბაზა, სადაც იმ ერთ-ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე მოიყრის ყველა ბავშვი, ყველა მშობელი და ეს იქნება რეალურად უმთავრესი. და ამ შესაძლებლობებისკენ მივისწრაფის ჩვენს. ძალიან კარგი. ფრიდონ, შენც მინდა კითხო ამ შემთხვევაში, შენ როგორ იქნები ჩართული და უშუალოდ შენ როგორც პედაგოგი, როგორც ქორეოგრაფი, როგორც მოცეკვავე, თუ შენ ზედამხედველობას გაუწევ როგორც ფრიდონ სულაბერიძე და იქნებიან პედაგოგები, ესეც მნიშვნელოვანია. მე პედაგოგად ესე იგი ვარ, ანუ ნახეთ ამ მარკეტინგულად ყველანაირად ვაკეთებ ბიას, სილო პრო, ესე იგი ყველა ობიექტზე ვიყო, რეპეტიციები ჩავატარო, მაგრამ არის რაღაცა მომენტები, როდესაც ამდენს უკვე ფიზიკურად ვეღარ გავწდები და რაღაცა კონკრეტული დღე ხომ მე რომელღაც ლოკაციებზე მისვლა, მაგრამ მე პირადად რეპეტიციებს ვატარებ, ვარ ჩართული ამ საქმეში, როგორც ქორეოგრაფიული მიმართულებით და პედაგოგიური მიმართულებით, ხო, იმიტომ რომ ყველა ბავშვი მაგალითად საკონცერტო ჯგუფში ვერ მოხდება და აქ არის ესე გადანაწილებული რომ დაწყები ჯგუფები ყოველთვის ნული კლასი ესე რომ თქვა, ანუ არაფერი ვარიციან. ასეთ პედაგოგიურ ანუ ფსიქოლოგიურ ტესტებსაც უტარებს პედაგოგებს, რომ მაქსიმალურად ჩართულები იყვნენ ბავშვის ფსიქიკაზე, იმიტომ რომ ყველა მშობელებსაც მოდის ფიქრობენ, რომ აქ რაღაცა ძალიან ისეთი სიმკაცრე იქნება და ჩვენ ესე არ უდგებით, მაგრამ თუ დავინახეთ, რომ ბავშვი აღმოჩნდა ისეთი ნიჭი, რომ მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა საკონცერტო ჯგუფში გადავიდნენ, ჩვენს მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ხელი მოუკიდოთ ესეთ ბავშვებს და მომავალი კონდეთ ამ ბავშვებს. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩემი გაზრდილი მოსწავლეები, მაგალითად ზოგიერთი სიონში გადავიდა, სუხიშვილებში გადავიდა და მიხარია და მათ მინდა პირველ რიგში წარმატებები ვსურვო, იმიტომ რომ ჩემთვის დიდი პატივია უკვე, რომ ვარ ერთ-ერთი შეიძლება ვიყო კონკურენტი, მაგრამ მე მაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გავაკეთო ბავშვებისთვის ესე ვთქვათ წალებში აკადემია ახახელოსნო, რომელიც აი ნამდვილად რო ხელოვნების ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში უნდა იყოს რა. მადლობა დიდი ჩართვისთვის ფრიდონ, გისურვებ წარმატებას. ბატონ ფრიდონ, შენი მოკითხვა გადაეცე და მახარებს რომ კიდევ ერთი აი თქვენი აკადემიის ფილიალი იქნება და უფრო ბევრ ადამიანს ექნება ბევრ მოზარდ საშუალება შეისწავლოს ეს ჩვენი უნიკალური ქართული ცეკვა. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და მსმენელს უსურვებ წარმატებებს, იმედია ვიხილავთ ამ მომავალ თაობას და ძალიან დიდი პატივისცემით გემშვიდობებით და ამის მომავალ შეხვედრამდე. დროებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, მადლობა ფრიდონ.